ეხლა დროა კიდევ ერთხელ გადავინაცვლოთ ეკა ამირეჯიბთან, რომელიც საჩუქრებს პირდება. მივამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ჩვენ ვაგრძელებთ იონის პროდუქციის შესახებ საუბარს, რომელიც როგორც ხედავთ, აქ ძალიან ისეთი ფართო ასორტიმენტით არის წარმოდგენილი. იონის ესე იგი მარკეტინგის სპეციალისტი ეკა გვეხმარება დილიდან, რომ უფრო მეტი დეტალური ინფორმაცია მივიღოთ ჩვენი მაყურებლებისთვის და გავცეთ რაღაცა გარკვეული რჩევები, ხო, რას ვთავაზობთ წინა საახალწლოდ, რა არჩევანია, ესე იგი ეს რაღაცა ხო, რო არ გვემორჩილებოდა ეს ჩანთა გავხსენით. აგერ გვაქვს კიდევ მეორე, რომელიც ალბათ მოდურ აქსესუარებში ნამდვილად ესეთი ლიდერი იქნება აი ამ აქტუალური ფაქტურის გამო, ხო, რომელიც დღეს ამ დღესდღეობით მოდაშია. ნამდვილად და მე როგორც მაცნობებენ არის მაყურებელი ეთერში გამარჯვებული, რომელმაც იცის სწორი პასუხი შეკითხვაზე, რამდენი წლის არის ეივონის ბრენდი და პირველმა დარეკა ჩვენი სტუდიის ნომერზე. დილამშვიდობისა. გამარჯობა, თუ გესმით ჩვენი? დიახ, მესმის. როგორ ბრძანდებით და საიდან გვირეკავთ პირველ რიგში? დილამშვიდობისა, გირეკავთ დიდი დიღმიდან. საიდან უკაცრავად? დიდი დიღომი. კი ბატონო, თქვენი სახელი ქალბატონო? ბატონო? თქვენი სახელი თუ შეიძლება? მარინა ბაქრაძე. ქალბატონო მარინა, სწორი პასუხი გაქვთ ხო, როგორც ვხვდები მე? რამდენი წლის არის ეივონის ბრენდი? მარინა. დიახ, რამდენი წლის არის ეივონის ბრენდი? პასუხი 125 წლის. 125 წლის. ეკა, მოდი ახლა ვუთხრათ ქალბატონ მარინას, რას მიიღებს ის საჩუქრად ეივონის გან სასაჩუქრე. ქალბატონ მარინას მინდა მიულოცო ეს გამარჯვება და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ იცის ეს ამ კითხვაზე პასუხი. აი ეს კალათი მინდა საახალწლო პატარა ნაკრები ვაჩუქოთ. რა შედის ამ ნაკრებში? ეს არის სუნამო 2011 წლის ასევე ერთ-ერთი სიახლე Little Red Dress. ეს არის ხელის კრემი და ტანის ლოსიონი, საახალწლო, ასევე საახალწლო დუშგელი და ზამთრის კოლექციიდან Solution-ის ზამთრის კრემი და გამწმენდის სახის. მე მგონი ეს ყველაფერი ძალიან გამოგადგებათ, გილოცავთ გამარჯვებას, გილოცავთ წინასწარ ახალ წელს და მოკლედ გემშვიდობებით, შემდეგ უკვე სად უნდა მობრძანოთ კუთვნილი საჩუქრის მისაღებად, ეთერს გარეთ აუცილებლად გეტყვიან. ეს სასაჩუქრე კალათი კი თქვენია. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. მე კი მინდა ეკა ჩვენს მაყურებლებს ასევე ვუთხრათ დეკორატიული კოსმეტიკის შესახებაც რა არჩევანია და რა არის აქ წარმოდგენილი. ანუ ჩრდილები, ტუჩის საცხები. დეკორატიული კოსმეტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი მიმართულება, რასაც ეივონი თავაზობს საკუთარ მომხმარებელს. წარმოდგენილია ჩრდილები, კრემ-პუდრი, პუდრი, ტონალური კრემი, სახის კანის ფუძე, ტონალური კრემები, როგორც ხედავთ, ძალიან ფართი არჩევანით არის წარმოდგენილი. ახლა რასაც ყველაფერი, რასაც შენ იყენებ, ეს არის რუჟი, სახის კანის, ასევე სხვადასხვანაირი რუჟები, ჩრდილები, 6ფერიანი, 4ფერიანი, ტუჩის მბზინავის საცხი, ტუჩსაცხი, ეს არის სხვა ტონალობის სხვადასხვა კოლექციიდან. ეკა, თუ შეგვიძლია ვუთხრათ დაახლოებით რა სიხშირით განახლდება ხოლმე კატალოგები, საიდანაც გამოწერა ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ შეგიძლიათ თქვენ თვითონ აარჩიოთ თქვენთვის სასურველი პროდუქცია და ძალიან მალე მიიღოთ. კი, სულ რამდენიმე დღეში. პირდაპირ გაყიდვების პრინციპით შეგიძლიათ, ანუ შეიძინოთ ეს პროდუქცია. კატალოგი არის ყოველ სამ კვირაში ერთხელ განახლებადი. ანუ ყოველთვის გვიჭირს ხოლმე, როდესაც მეკითხებიან ხოლმე რა ღირს ესე თუ ის პროდუქტი, ყოველთვის მიჭირს რომ უპასუხო ეს, იმიტომ რომ ყოველ სამ კვირაში ერთხელ არის განახლებული ფასები. ყოველთვის არის წარმოდგენილი სხვადასხვა ფასდაკლებები, სხვადასხვა სპეციალური შემოთავაზებები ბროშურებში. სულ რაღაც სიახლეს ყოველთვის არის ყველა ბროშურა სამ კვირაში ერთხელ რომელიც გამოდის, ყველა ბროშურაში არის წარმოდგენილი არაერთი სიახლე და არაერთი სიახლე თითოეული კატეგორიიდან, ანუ სახის კანის მოვლა, დეკორატიული კოსმეტიკა, სუნამოები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, მანამ სანამ პრომო გოგონები დაასრულებენ იონის კოსმეტიკის დახმარებით აი ამ ნაძვის ხის მორთვას, ჩვენ მცირე დროით შევისვენებთ და უკვე 1 საათში დაგიბრუნდებით, გვეყოლება სტუმრად ასტროლოგი ბატონი მიხეილ ცაგარელი, რომელიც გვეტყვის რომელი ნიშნისთვის რა ფერია საჭირო წელს და რეკომენდირებული რომ ვაჩუქოთ და საერთოდ როგორი წელი იქნება 2012 დრაკონის წელი. ასე რომ გემშვიდობებით მხოლოდ დროებით.